20 წლის უკან, ოდესაც სტუდენტი ვიყავი, ფიქრობდი, რომ ადამიანის უფლებები არის სახელმძღვანელოებიდან, კანონმდებლობიდან ამოკითხული თეორია. შემდეგ წლიდან წლამდე ხვდებოდი, რომ ეს არის ძალიან კონკრეტული ამბავი, რომელიც ხდება ჩვენ ირგვლივ. ეს არის ბავშვები, რომლებსაც არ აქვთ ხარისხიანი განათლების უფლება. ეს არიან ქალები, რომლებზეც ძალადობენ ოჯახში. ეს არიან ეთნიკური უმცირესობები, რომელთა ხელმისაწვდომობა ინფორმაციაზე არ არის უზრუნველყოფილი. ესენი არიან ადამიანები, რომელთა სიცოცხლის უფლება არ არის რეალიზებული. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უმრავლესობის პასუხისმგებლობა უზრუნველყოს უმცირესობის და საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების უფლებები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თაობას კიდევ ბევრი აქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა ქვეყანაში იყოს უკეთესი.